ინსპექტორი ეს ცენტრი ვარ. აი ტესტირება აკეთდება, როგორ გადის? შედიხარ ხო უკვე ინსპექტორებაზე? კი ბატონო. ნახოთ წელი ტესტი. ბატონო ვაჟა, მოგესალმებით. მოგესალმებით. აბა რა ხდება? ახალ ტესტირების ცენტრში? ახალ ტესტირების ცენტრში ახლა ხაც ამბობს დამთავრდა პრეზენტაცია, ახლა ხდება უშუალოდ ავტომობილის ინსპექტირება, ეს პროცესი შეგვიძლია და მივადენოთ ხო ორი ხო დაინტერესებით ორი ფილიალი ავტოტესტ გეორგიას თუ ავტოტესტ გეორგიას დღეს წარმოქმნილია 9 ხაზი. ახლა უშუალოდ ავტომობილი მოწდება გამონაბოლქვზე CO2 ცვლილებაზე. შეგვიძლია ანუ პირველი ამით იწყება ხო პროცესი? პროცესი იწყება CO2-ში. ისი ერთი პროცესი უნდა შევიწროს. ნატა კადრებს გადავიღოთ. პროცესი. აუ როგორ მოი? აუ არა, ესე არ გამოვა. ვერ გამოიწვით კაცსა. ჩემთან მეტი მაყურებელი მყავს, ვიდრე თქვენთან მიდაგიწერა და ასე რომ. ასე რომ. ხალხს ძალიან კი ბატონო, ძალიან აინტერესებს ხალხს რა ხდება. როგორ მიმდინარეობს ტესტები? ესე იგი, ანუ აი ამ ტესტ პროცესი როგორ არის, ახლა ყველაფერს გავყვეთ ჩვენ. რომ სამომავლოდ იცოდეთ რა გველის, როცა ტესტირების ცენტრში მივართ, ანუ პირველი ნაწილი გამონაბოლქვი შეამოწმეს. მე ციფრები მაინტერესებს ხო? 2500-დან 3800-მდე დაჭვირთვით. ანუ ჯერ ბრუნვის გარეშე დაბალბრუნებს ხო და მერე იმატებს ხო ბრუნვის გარეშე 2500-დან 3800-მდე და შემდეგ მოწდება თავისუფალ ბრუნვაზე. ნუ ეს პრინციპში ვინც მოვა იმასაც საქმე არ არის, თქვენ თვითონ აკეთებს ამას ყველაფერს ხო ესეა ხო? რომ არ დაიძაბოს საზოგადოება. ცელოს შემთხვევაში მოიწელებს. და რას გვაჩვენებ? და რა კონდეს ეს აჩერეს რომ ეს აკვალიზატორი 2020-მდე არ მოიწოდა. ავარია ძრავში ვიდეოზე სრული წვა. და რა მაინტერესებს? ანუ კატალიზატორი უნდა ქონოდა თუ არ ქონოდა? ანუ კატალიზატორი ჩაჭრილი რომ მოვიდეს ახლა ვინმე? ამ შემთხვევაში არ შეგვი. ამ შემთხვევაში ჩაოლოდო გამოწვე მხოლოდ CO2-ზე. ანუ ლამდა მექანებელი 2020 წლამდე არ მოჩვიდება. ხო, და თუ 2005-იანი და კატალიზატორი არ აქვს, მაშინ ახდება. როგორ? თუ 2005-იანი მანქანა მოვიდა და არ უყენია კატალიზატორი. მოჩვიდა მხოლოდ CO2-ზე. მხოლოდ CO2-ზე. რეგლამენტი რაც არის დადგენილი, მაქსიმუმი ზღვარი იმას არ უნდა აღემატებოდეს. ანუ თავარია არ აღემატებოდეს მაქსიმალურ ზღვარს, თორე კატალიზატორი ექნება თუ არ ექნება, ჩვენ შემთხვევაში არ. ამ შემთხვევაში ანუ რო ანუ ის რო გიდა თუ არა კატალიზატორი ჩაჭრილი ავტომობილს რო უკან დაუბრუნონ კატალიზატორები ეს მოთხოვნა არ არის თავარი CO2 არ აღემატებოდეს ხო ესე? იმიტომ ეს მნიშვნელოვანი კითხვაა ახლა ხალხს რა საინტერესოა. მოწეგ ახლა აჭვენა CO2 შემაძგონა ამ შემთხვევაში ნული ფაზა მომავალი იდეალური და ეს 2500 რამდენი არის მაქსიმალური ზღვარი? მაქსიმ 0.2 0.2 0.2 როა ეს ისაა რომ ბევრს შეუძლია გაიარო თუ ძალიან არ არის დაზიანებული. კონტექსტს მანამდე თქვენ მოჭით ეს პროცესი გადაიყვანეთ უბრალოდ თორე დაგვეღალა ხალხი ამ იმაში ანუ როგორც ეს მე ვუ 0.5 იყო აქამდე ტექნიკის რეგლამენტის მიხედვით. ხო. თუმცა ის დამოუკიდებლად სწორწლიანი პერიოდი აიღეს გარდამავალი ამისთვის ქართული რეალობის გათვალისწინებით პლუს ამას ძალიან მნიშვნელოვანი კატალიზატორის თემა სხვადასხვაშორის ამიტომ როგორც ეს კატალიზატორი სამოწოლის კოეფიციენტი ლამდა რომელიც შიგაწვის სრულ სხვას განსაზღვრავს ესეთ კოეფიციენტი ჰაერის და სატოვის ნაზავის ნაზავი ბატონო თანაფარდობა უნდა იყოს პირობითად 1 სტოლი თუ კატალიზატორი არ აქვს ავტომობილს როგორც ეს 1 სტოლი არასდროს არ არის აქედან გამომდინარე კატალიზატორის ლამდა კოეფიციენტი ამოიღეს ტექნიკური რეგლამენტიდან და პირდაპირ დაშმულა 0.8 ბოლომდე თუმცა ეს იმას არნიშნავს რომ ავტომობილი თუ ბოლავს ის გაივლის ინსპექტორებს ეს არ არის ნამდვილად უბრალოდ აქცილებით გაიზარდა პარამეტრები და ისეთი ავტომობილები რომელსაც კატალიზატორი არ აქვს თუმცა შიგაწვის ძრავი არის მოწესრიგებული და სრული წვა ხდება შეიძლება ასეთი ტიპის ავტომობილებმა გაიარონ ინსპექტირება ამ პერიოდში. ხო, ანუ მე მაგას გულისხმობ ზუსტად თავარი კითხვა მაინც ეს არის ავტომობილები რომელსაც კატალიზატორი უკვე არ აქვს, მაგრამ თუ მათი ძრავი კარგად მუშაობს, ზინ მაინც გაივლიან ინსპექტირება. ავტომობილის ინსპექტირება სამ ეტაპზე 2020 წლამდე ყოველ შემთხვევაში ასეთი
მოლოდინები გვაქვს. კი ბატონო, დიდი მადლობა. ხო, შემდეგი შემდეგი საბუთები ძალები. და ამას ფაქტია ინტერესი. ანუ ეს შეიძლება მოძრავ ამოწოთ, მნიშვნელოვანი პარამეტრია. ე პირველი გამონაბოლქვი, რაც ყველაზე უფრო მეტად გვადარდებს ყველას და მუხრუჭი, ნუ ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ავტომობილი არ ჩერდება და ალბათ ამაში ყველა დაგვეთანხმება, რომ არ უნდა ჩერდებოდეს. მივყვეთ პრინციპში, თავიდან ბოლომდე. რა არის მერეა და რაზე მოწმდება, აგერ ვარ. მთელი პროცესი გადავიღოთ. ეგდათვარელებს ვინც ცოტა გვიან ჩაერთო, ეგდათვარელების ცენტრში ვართ, ერთ-ერთი ახლა გაიხსნა უნივერსიტეტის ფიჩაზე და მთელ პროცესს თავიდან ბოლომდე ვიღებ, როგორ ხდება ტესტირება, რაზე რა არის დამოკიდებული, მაგრამ შეგვიძლია ვინც გვიან ჩაერთო, მე თავიდან ჩავწოთ და უყუროთ თუ როგორ იყო. მივალ ერთი მონიტორზე რა ხდება ამ შემთხვევაში. ანუ აქ რა შეიძლება იყოს დარღვევა, რომ არათანაბრად მოხუჭდებოდეს? სამოხუჭ ეფექტურობა ვთქვათ იყოს ნორმაზე ქანოთ, ნუ ამ შემთხვევაში ხო წინაღერთი არის 60% იყო, უკანაბრად იყო 25%, ხელის მოხუჭი იყო 20%. ხო, რაც გამაკმაყოფილებელია? ხო, კი ბატონო, ანუ რა არის ის, სადმე არის ეს ციფრები, რა როგორ შეიძლება იყოს დამაკმაყოფილებელი და რა არა? ეს შეიძლება შემდეგ ამოვიღო უკვე, ამოვიღო ხო, ან ტესტირების გავლის შემდეგ ამონაბეჭდი ყოლას ექნება, ხო? ამ ექნება თავისი ავტომობილი, ხო. იყო არა თუ არ იყო ნორმაში და რა ხდებოდა? კერძოდ ნაირი მონაცემა ჩვენებელია. კერძოდ რა იყო დარღვა დავშოთ, ვინც ვერ გაიარა და ეძლევა ერთი თვე, ხო ესე? კალენდარული დღე აქვს. ხო, იმის თვითო გამოსწორდა. კი ბატონო. ახლა უნდა მოწერო სავალი ნაწილი. სავალი ნაწილი როგორი პრინციპით მოწმდება? აა ის ვიბრატორის პრინციპია? ბაქინა და ამას ანუ კომპიუტერი ვე ამბობს, არ თუ არა ფოქსი თუ არა? ის არის თვითონ სპეციალისტი დამოკიდებში როგორ გამარებაში და ანუ მეც ჩამოვიდე, ესე იგი დაბლა ჩადის სპეციალისტი ავტომობილის ქვეშ და პროცესი როგორ არის, ანუ თავს რაღაცა მოწყობილობა აქვს. ამას არის სპეციალური ფილმი დეტექტორი, რომელიც ამოწმებს თვითონ სავალი ნაწილს და თუ უნდა დავაკვირდეთ, რომ ხო არ არის რომელიმე ნაწილი იქნება ბერკეტის მილის წევის დაბოლოება თუ სხვა რამე ნაწილი დაზიანებული ხომ არ არის და ანუ ეს გამოძრავ მოკაჩავ ხო სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვა კუთხეში მოძრავს ეს ამ ნაწილს. ანუ ლაური დანადგარია და ხელოსანი ისე ვერ დააზიანებს ავტომობილს, ისე კარგად ეკაჩება, ისე კარგად ეკაჩება, რომ ანუ ამ დაკვირდებით პრინციპში აქ ვინაიდან ეს დეტალები მაინც სასიათოზე კაუჩუკის და რეზინის არის, ხევა გარკვეული აქვს, თავარი არა. ეს მინიმალური ხევა, ეს დასაშვები ნორმებია და თავარი არა, პირდაპირ არ უწყავდეს ცილა, ხო? რაც ავტომობილს მარტივ დაკარგვას გამოიწვევს რა. ამ შემთხვევაში ვიზუალურად ჩანს, რომ ყველაფერი ჩატოვა იდეალურად. ეს სასწაულებს არანაირ დეფექტს არ აქვს. კარგი. შემდეგ რა დაბლდენ დათვალიერება რა მიხდება? ხო, არ არის რაღაც გამონაჟონები მზე. აი მაგათა ეს გამონაჟონი, რომელიც ეს არის კონდიციონერი ყო ჩართული და ეს ყველა სათავალებას კონდიციონერი. კი, ანუ დაბლა იმდება. კარგი. ანუ მაყუჩის დათვალიერება როგორ ხდება? მიხდება. ხო, რა აქ რაღაცა დაზიანება, რომელიც ხო გამონაბოლქვს, გამონაშვებს, აიდება ხდება CO შემოშნება ამ შემთხვევაში. ხედავთ რომ იდეალური არანაირი გამონაჟონი არ ეთყობა ამ მოჩს. ანუ თუ აქ აღმოჩნდა მე რო ჯერ ხო CO2 დავიწყე, თუ აღმოჩნდა რა ხონდა? კი, მაშინ გამონაბოლქვს დაიბაგება ეს მანქანა და თავიდან შემოწმო. 30 დღე ვაფის მერე კი უნდა მოვიდეს და ახლა შემოწმოს, იმიტომ რომ
მაკუჩი რაღაცა დაზიანებს. ანუ მაკუჩი თუთეგ დათარელებაზე მოვლენ და როცა მოვლენ მაკუჩი ნაკონებს კარგო მდგომარეობაში არანაირი გამონაჟონები არ უნდა იყოს. წინასწარ პრინციპში სავალნაწილის ხელოსანთან თუ შეივლიან შეახედებენ კომონდან ყველაფერი არის. შეიძლება შეატყონ თუ გაზდის ესე. ხო. კი ბატონო, ანუ კიდე რა მოწმდება უკანა მხარეს რა ხდება? უკანა მხარეს უნდა დადგეს ანალოგიურად. ანუ ეხლა უნდა გადავაგოროთ და უკანა მხარე დავაყენოთ. კი ბატონო. კარგი, მოვიდეთ 40-დან. ესე იგი, რაღაც ესეთი კატასტროფული არ გვაქვს. ჯერჯერობით რომ რაღაც ძალიან საშია და არ გამოიყურება ტექნოთვარელება. კი, მაგრამ არის ეფექტი რაც აი ამ შემთხვევაში ეხლა აი ვქედავთ რომ ერთ წალი ფარი არანათებს, ანუ შემდეგი ქოშუქების ფარების გასწორება იქნება, ანუ არ თუ არა სწორი. აი როცა არანათებს, აქვე სადმე არის იმის საშუალება რომ აი ეს მარტივი პრობლემაა რა, რომ აქვე აღმოჩნდა ძმემ. ანუ რო გავიდეს და იმ ფიქრს შემოbrunდეს? აქ საშუალო 30 თვის განმავლობაში შეუძლია როცა უნდა. მაგრამ ამაში თავიდან ფულს ღდის? ფულს ღდის 30 დღე მაგიტომ მომობ რო ფული არ ეკარგება, რაც არ დაზიანება. იმ 30 თვის განმავლობაში უნდა მოახერხო პროცესის გამოსწორება, მოვიდეს, შემოწმება მხოლოდ და მხოლოდ იმ ნაწილზე, რაც იყო დაზიანებული. სხვა არ არის შემოწმება. კარგი, და რა უნდა გითხოთ? ეხლა მაგალითად აი ეხლავე გავიდა, ეხლავე გავარდები, მოვარდები, ხო ქართული პრინციპი მაინც გურია. ჩვენ შევამოწმოთ მარტო აი, ხარ ეს რო. მაგრამ თუ რიგია, ისე მოუწევს რიგში დადგომა, ნუ ეს ავტომატურად ეხლა ის სხვა სხვა გარიყავს რა, ანუ გავიდა, გამოასწორა, მოვიდა. ამიტომ წინასწარ რომ მოვალთ ტექნიკურ დათვალიერებაზე, არ იქნება ორი გოთო ფარებს ჩავრთავთ, რომ რა უნდა ანათებდეს და რა არ უნდა ანათებდეს და რომ ყველაფერი უნდა ინტერპრეტირო. ყველაფერი რა თქმა უნდა. ანუ ახლოს მასიკი, შორს მასიკი, უკან ესენი გაბარიტები. ნიც საერთოდ აღდეგო სავალდებულოა რომ ინტერპრეტირდეს. თუ აქ მანქანას უნდა ინტერპრეტირო. ო, იმიტომ რომ ის შემთხვევაში ესენი არ არის და ან დანამატებია რაღაცა რა. კი ბატონო, ანუ ფარები ანათებდეს, ავარიულები ჩავრთეთ და უნდა ანათებდეს. ავარიული შეიძლება არ ქონდეს, ძველი მოდელები არსებობს, ეგეთ რომელიც არ აქვს ავარია. შეიძლება არ ქონდეს, მარცხენა მარჯვენა მოყოლის მაჩვენებელი აქვს, ის მოწმდება. ხო, მარცხენა მარჯვენა. კი, ანუ გაბარტები არის. შემდეგ მუხრჭების ანთებასაც ამოწმებს რა თქმა უნდა, ალბათ, ხო? მუხრჭები უკანასკნელ როლებში ამოწმებს არანთებს. სანუმრე ნიშნები უშოვს. ხო, სანუმრეც უნდა ანთებდეს, ხო ესეა? ხო, ამში ჩვენ შემთხვევაში ახლა ანთებს სანუმრე. კი ბატონო, კარგი, გავაგზავნოთ, აბა როგორ მიდის პროცესი? თავიდან ბოლომდე მივყვებით პროცესს. ვინც ახლა ჩაერთო, ვიტყვი რომ შემდეგ შეუძლია რომ ჩანაწერი ნახოს, ტექნიკური დათვალიერება როგორ უნდა გავიაროთ ავტომობილების, როგორც ვიცით პირველი მისთან უკვე ორგანიზაციების კუთვნილი ავტომობილების მაღალკუბატურიანებზე საუბარი სავალდებულო გახდა. შესაბამისად თუ ორგანიზაციაში ყავთ ავტომობილები, რომელიც 3 ლიტრზე უფრო მეტია, რომელიც ძრავებს 3 ლიტრზე მეტია, 3 ლიტრზე მეტია, ხო საუბარი პირველ ეტაპზე. ძრავები 3 ლიტრზე მეტი უნდა იყოს, ხო? კი, 3 ლიტრზე და ზემოთ. კი ბატონო, სავალდებულოა უკვე ტექნიკურად გამართულობაზე შევამოწმოთ ავტომობილები. მოიცადე რა ხდება ფარების შემოწმების დროს. ანუ ტექნიკურად ძალიან თანამედროვე აპარატურაა, რომელიც გამურიცხავს რაღაც ადამიანურ დომილებებს. რა უნდა გვაჩვენოს ახლა ამ დაფაზე, რა არის? კარგი, ამ ფაზში უნდა ჩდებოდეს, უნდა ჩანს ეკრანზე, ამ ფაზში უნდა ჩდებოდეს. ეს არის ახლოს მაშუქები, ხო? და არ უნდა აწყდეს იმ ხაზე, თვალებში არ არის. ხო, თვალებში არ არის. კარგი, დახრის კუთხე, დაუშვათ იაპონური ავტომობილების, რომელსაც მარჯვენა მარცხენა ავტომობილების ამში, ანუ ჯერჯერობით იაპონურ მაწყობრილებს ჩვენ ვერაფერი ისეთი რეგულაცია ვეძახო. ანუ თავარია ზემოთ, ხო, ზემოთ არანათებდეს. ანუ ის პრობლემა, რომელიც ადრე იდგა, რომ იაპონურებზე მარჯვენა მარცხენა და ფარების შეცვლა მოუწევს და რაღაცა, ესეც გამსუბუქებულია, იმიტომ რომ თავარია ზემოთ თვალებში არ მიანათოთ. თავარია, თავარია.
ახლო მაშუკების შემთხვევაში პრინციპში რბილად იწება, რბილად იწება. ტექნიკური დათვალიერება თავარია სავალანტის გამართული კონდეს გამონაბული კი რა ძალიან მნიშვნელოვანია არ იყოს რომ არ დავახჩოთ ერთმანეთი და მოხუჭები კარგად იჭერდეს. აი ეს პარამეტრებია. არც თუ ისე კატასტროფულად ჟღერს, უფრო კატასტროფულად გამოიყურებოდა. ხო, ნუ ამ შემთხვევაში დახარვდება მხოლოდ იმაზე რომ შეგვიძლია ჩააქტო. ესე იგი. კარგი, და შემდეგი რა არის? მოვრჩით სულ. ხო, ამეთი ვასრულებ. სადამე ჩემი არის საბურავები და ვხედავთ რომ საბურავებს ესე რომ ვქვა ახლა სპეციალურ ფესალკოს შემოწმება არ ჭირდება, იმიტომ რომ ხო, ისე მაგის ხელსაწყო გააქვთ საბურავები ის? ხო, აი ეს ყველა ფერი ესე დამხმარე ხელსაწყოები. რომ ნახოთ ეგეც? ხო. საბურავი თუ უკვე ვიზუალურად შეინიშნება, რომ ცოტა ვერ არის ფორმაში, მაშინ იზომება, ხო? ხო, მაგრამ მაინც გავაზომოთ, რომ ვანახოთ მაყურებელს, ანუ საჭირო უნდა მოუხვიოთ, ხო, ყველა შემთხვევაში პროდუქტთან მივიდეთ. მთელი პროცესი გავიარეთ. ხო, 1.6 მმ მინიმალური ზღვარი ამ შემთხვევაში გვაქვს. 6 მმ. პრინციპში 1.6 მმ მე ვაჩვენო, მოდი ხავს, რამდენი იქნება? ეცადე 1.6, 1.6, დავაპატარო და აი ეცადე ახლა ერთზე ჩამოვედი. მოდი 1.6-ზე გადაიყვანე. ეგ 2 მმ-ზე ვარ, 1.6. აი ხო. აი რო გაჩვენოთ როგორ არის ზოგადად პროტექტორი, აი ამ ხელაღა სრო დარჩა ჯერ კიდევ სად არის აი ნუ მინიმალური დასაშვები ჯერ კიდევ ნიშნავდა აი ჩემ თვით დავდებ რომ ნახოთ აი როგორი არის რა პატარა არის ეს პროტექტორი ასე რომ მეორად საბურავებსაც შანსი ჩაოლებრივა აქვს არაფერი პრობლემა არ აქვს თავარია ეგრეთ წოდებული ლისი საბურავები არის ეს მინიმალური რაც არის ზღვარი თვითონ ყველა საბურავს აქვს აი ცოტა შევაზრდო. შეგვიძლია რომ ამით ვიჯეროთ შესაძლოა. აი ცოტა რომ მოუხდეთ, შეიძლება ცოტა მოუხდეთ საჭირო შინით. მოუხდეთ კიდე მოუხდეთ. ხო, აი ეგერ ჩანს თავისი მინიმალური ზღვარის საზომი პრინციპში ყველას აქვს. და კიდე ერთი რაღაც, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ კიდე უფრო ლოიალურები ვართ და ყლავანებებს საბურავზე ახსენებს არ ვამოწოთ. როგორია? მოთხოვნაში ეგ არ გვაქვს. მოთხოვნაში ჩვენ კანონებში ეს არ აღვა. ისე მაინც ჩვენ მაყურებელს ვეთქვი ხლა აქ ვინც ჩართული ადამიანს გვადევნებს თვალყურს მომავალში გვნახავს რომ ზოგადად კარგი იქნება თუ საბურავის ყლავანება 5 წელს არ აღემატება 5 წლამდე რეზინს თავისი შემცველობა ესეთი აქვს როგორც უნდა კონდეს შემდეგ ცოტა უკვე შრება და ეს მინიშნება ახლა ნახავ რომელიმე ერთ მხარეს აქვს ხოლმე საბურავს ყლავანება ამასაც ხო რომელიმე ერთ მხარეს შეიძლება შიდა მხარეს მოხდეს ახლა ამ შემთხვევაში კი ამ ჩვენ შემთხვევაში შიდა მხარეს არის ესეთი შეზნექილი აი ახაც კი აი 2017 კი ბატონო აი რო გაჩვენოთ ნუ ეს ახლა კამერის გადატრიალებას აზრი აქვს მაგრამ აი წადე 1 წამით აი ეს არის გრძელი წელი ყოფილა იმ შემთხვევაში როგორც ჩანს 2017 ბოლო ორი ციფრი არის წლოვანება ეს არის 2017-იანი ანუ 4 ციფრისგან შედგება პირველი ორი არის კვირა რომელ კვირას გამოიცა მეორე ორი წელი და ის 2017-ის ბოლოს იყო გამოსული, ეს კიდევ მეოთხე კვირას გამოვიდა 2018-ის, ანუ ეს წლის დასაწყისში ის წლის ბოლოს. აი ესეთი ამბავი, ანუ ამ ავტომობილს ახლა ვინაიდან ერთი მაშუკი არ უნათებდა მოუწევს წასვლა და ამ ნატურის გამოსვლა და ნატურის გამოსვლის შემდეგ მოვა ნახავთ რო ეს ნატურა მუშაობს, შემოწმება ფარი და მორჩა გავლილი აქვს ეგრეთოლება, ხო ესე? კი ბატონო. კარგით, მე ამითი დაგემშვიდობებით, შეგიძლიათ ჩანაწერი მე ნახოთ და თავიდან ბოლომდე გაიაროთ ეს პროცედურა როგორ ხდება. პროვებით.